რას გამოყავს ახლა მარჯვნიდან. Okay. Ихა იღადავთ უკან რო უკნა რომ მოვიდეს. Ну, я думаю, потому что როგორი ძელით მამაკ ალბათ. Окей, დღევანდელ დღეს ვაკეთებთ ერთ ვიდეოზე რეაქციას, რომელიც საკმაოდ საინტერესო არის და ანუ ჩემი ყურადღება ძალიან მიიქცია, რომელიც ხო, ანუ რომელზეც ძალიან ბევრი ადამიანმა გააკეთა რეაქცია და საბედნიეროდ არ მაქვს მე ნანახი, მაგრამ გამიგია რომ არის ერთ-ერთი ყველაზე საშიში ვიდეო, რაც ოდესმე უნახავთ იუთუბერებს და ხო დღევანდელ დღეს გავაკეთებთ მასზე რეაქციას, არ იქნება Nemsis მერსი, იქნება მხოლოდ ეს ერთი ვიდეო კონკრეტული და ხო მაინტერესებს რა არის ასეთი, იმიტომ რომ ანუ შეძრა რა იუთუბი ფლიანად, რომ აი ერთ-ერთი ყველაზე საშიში ვიდეოა, რაც უნახავს ხალხს. რა ვიდეო არის, ძალიან მალე გაიგებთ, თავსობთ გამოიწერეთ ახლა აქტიური ზარი და შემდეგ გაგზავნოთ ვიდეოს ყურებ, მადლობა დიდი. დაუნლოდეთ Instagram-ს თუ გინდათ მეტ კონტენტი ჩემზე და ხო ასევე მაქვს Discord-ის ჯგუფი, რომელშიც შეგიძლიათ გაწევრიანდეთ და რაღაც ჩვენია დავიწყოთ. ვიდეო არის Kain Pixel-ისგან და ხუია Backrooms found footage. არ ვიცი რა სმო მაგრამ thumbnail-ი ქონდა საშინლად ამაღელვებელი ისე. Rolling. All right. And action. და ასე ეწერა დასაწყისში 1996 წლის 23 სექტემბერი. არ ვიცი ეს მაშინ გადაიღეს თუ არა, მაგრამ All right. That was good. I'm taking a get a wide angle. Yeah, cool. How much more? A little more. Subtrabi rocks. Yeah. რა მოხდა? Backrooms. Kane Parsons-ის ფილმი. Hello? Old mission-ი და ესეთი ადგილები შეთავაზეს აი ესეთი სარიელი სურცის და Hey guys. ჩემი რო არის? ან რა სიგნალი რო წარმოგიდგენთ რა იქნებოდა? What is this? ანუ დაიცა და ტელეპორტაცია გააკეთა თუ რა მოხდა მართლა ვერ მოხდა? აი სტილი როგორც არის, რეტრო ვაიბები, რეტრო რა ან ხარისხი რა, სპეციალურად რო ან ჩაწეული ხარისხი ძალიან მოწეს. რა თქმა უნდა, ორი წამი, რაცა იყო მგონე. ორი წამი? Hello? კი, რაღაცა არის, რაღაც აი პატარა პიქსელები ჩანს. Hello? Okay, guy. Someone there? უკვე იწვევს ჩემში რაღაც იმებს, რა ქვია, პატარა კრიპი. Omedevs. მაგრამ რატო არ იმაიდება ესეთი საშიში ნახავთ ძალიან მალე ალბათ. What are you? Whoa. ბიუჯეტური ფილმია საერთაშორისო. თუ ვიდეო. მე გონა რაღაც გამოხდებოდა რაღაცა კეთ. ა ცეთი კлауსტროფობი ამჭერს რომ არ ამგონი მათ შეასულიყავი. მაგრამ სხვა გზა თუ არ იქნებოდა. მეც წანა შეკებია თუ შეიძლება. რა კრიპი ატმოსფერო აქვს ვიდეოს, აი უბრალოდ სიჩუმე და მარტო აი კადრის ხმა რა, აი რო იღებ და რაღაც პატარა ის რო აქვია. გადაღების ზუილი. Can anybody hear me? Hello. Damn it. ოპა, რაღაც შანსს მალ სიგნალში. დაინახეთ ალბათ. ხო მარცხნივ არ წახვიდე. Да, это он марцхмис. Но их гайхедос да იქნება, раме. Зан диди билдапი აქ რა, რო რა შეგაშინოს. გამზადებს. ისრებია თუ რა არის? Короче. Хо ისრებია. ყველაბრი кошмарებით არის. What the hell? What the hell? რატო ასე შეგვიძლია ეს? Don't move. Don't move.
ვიცი რა რა მოგზის. ან რა ხა. თავიდან არქიდან გამოდის. საკმაოდ შორს არ კარგია. ვიდენს ის მოდი, ნახე და წინა შედა მოწე. Fuck is wrong. Why me not so? Chakti chakti chakti. Igio kadri ezan ro sats daitsa. Ana. Ikrovasuliqo kibebze, memgoni ar ikneboda problema. Au miakhloebis sisiski pp ari. Sashishi. ხატო რამდენ ბიუჯეტი დაუჭდა? ან რამდენ დაუჭდათ ეს ყველაფერი? ზან პროდუქტულია, რაც პროდუქტული რა არის. არის ხიანი ბოდიში. რა პროდუქტული. ეგ რატო უნდა ქნა ზმა? Rato, rato agitips, arvits. Uuuu, ეხეს რაზეც დადის. რაღაც რო გამოვარდება და ხმარო იქნება რა იმის რა ქვია. ეს ხმები არ იქნება. მაგრამ მაინც. სკოლა თქვა. ყველანაირი კოშმარი ერთად არის ერთ ვიდეოში მაგრამ ეხა სკოლაში არის საერთოდ. რაღაც სუნთქა ასეთს. არც კი დაახველა საერთოდ. What the fuck? ხო, მეც მაგას ვიზახე. This is a drop-ია. This isn't real. წარმოიდგინეთ ამაზე ფილმი რო გააკეთოთ, რა, აი რა кай იდეაა. სრულიად რანდომია, მაგრამ მაინც. და მაინც სიუჟეტი რა, ანუ დაეცა უბრალოდ და აქ გაჩნდა ესე? არსაიდან? შეიძლება ეს სიზმრება რაღაც ეგეთი, ან ისეთი кошмарია საიდანაც ვერ და ან თავს ვერ დააღწევ რა. ო არა. ისე აქ დაბრუნდა. კიდე кай ხმაურს იწყებს მე რა ის მონსტრი, თორე ვერ გაიგებდა რა ჯანდაბა საიდან მოძდეს. რეზისტენცია უს რა აზრი, უბრალოდ უგან წასულიყო და სხვა გზა ენახა. ნელა რატო ატრიალებ უკაცრავად? არ მომწონს. სრულდება ვიდეო? ხო, ეხა იქნება რაც იქნება დარწმუნებული ვარ. მოემზადეთ. თავს გამოყავს ეხა, მარჯვნიდან. ოკეი. დამანახეთ ის რაღაც მონსტრი, ძალიან მაინტერესებს როგორი გამოიყურება. კარო რა მანჩევა. იხა იგადავით უკან რო უკნა რო მოვიდეს. The fuck guys. კარგად ვერ დავინახე, გეხოცებ კამერა გაწია. არ ვიცი, რაღაცისგან შემდგარი რაღაცა იყო. აქ შემოვა და გადაო. დაიჭირა, ვაიმე დაიჭირა ტიპია. დააკვირდით. ვაიმე რა ქვიფი, აი კისერზე რო იგზნობ თან კისერთან რო, აი ვუო და სხვა გამიხარა. აი ეს. ძალიან ძალიან ქვიფი ეგ ჩემ.
აი რა არის ეს? კარგადაც ამას. ხო, დაიჭირა. კამერა გადავარდა, ანუ ვერ გადარჩა ეს. არ ვიცი, ხარისხი რატო იყო ამდენად კარგი, ანუ რატო იყო რა, აი მართლა ძაა მაგარი ხარისხი იყო რა. ყოჩა აი ამ ტიპს ძალიან მაგარი იყო, აი მართლა შენში იგზნობდი აი სრულიად თავდაუცველობას, რომ აი ვერაფერს ვერ იზამ ამ მომენტში, უბრალოდ გაიქეცე, იმიტომ რომ რაღაც მოგზდეს, რაც არც იცი, ანუ მოერევი თუ არა რა, აი ჩანს თითქოს რაღაც ჯოხები არის რაღაც აწყობილი, მაგრამ აი რამდენად სუსტიც არ უნდა იყოს თუნდაც, აი ხმებს რო გამოსცემს, ისეთ ხმებს რომელიც გამოსცემს ამ ტიპმა თუ ამ არსება, მანდ არანაირად არ მგეკნება, ესე იგი ჩხუბის, ესე რომ ვთქვათ, შესაძლებლობა ან სურვილი რა, ეგრევე შენიტვინი, ანუ fight or flight სიტუაციაში დგება, სადაც ესე იგი რა თქმა უნდა flight-ს აერჩევ და გაიქცევი როგორც კი შეგიძლია. ეს ვიდეო მაქვს რამდენიმე twist-ს ინანახი და მინდოდა რომ თქვენთვისაც მეჩვენებინა და იყო ესე იგი ერთ-ერთი საუკეთესო აი შექმნილი CGI შექმნილი რაღაც რაც ოდესმე მინახავს რა, რომელიც არის ესე იგი Attack on Titan the ending animated. არის ესე იგი Attack on Titan-ის დასასრული. ვისაც არ გაქვს წაკითხული მაგა, შეგიძლიათ ესე იგი ეს ვიდეო უკვე დატოვოთ ან რავი, გადაახვიოთ ან რაღაც ეგეთი, იმიტომ რომ მინდოდა რომ მეჩვენებინა. Spoiler-ები ხალხო. ვისაც არ გაქვს თანახი, არ უღოთ. ვისაც არ გაინტერესებს, რავი, ნახეთ. მოკლედ, ეს ის მომენტი არის, როდესაც ისევ და ისევ სპოილერები. ერენი იწყებს რამბლინგს, სადაც ესე იგი ყველა ტიტანი გამოვა კედლიდან და გამართებიან მოწინააღმდეგე ქვეყანაში თუ რავი ადგილას, სადაც არის მარლიანს თუ რაღაც ეგეთი რა ქვია. დიდი ფანი ვარ საერთაშორისო Attack on Titan-ის, ძალიან მომწონს. და ესეთი რაღაც რო გააკეთეს, აი რავი, ძალიან საოცარია. კარგად არ მახსოვს როგორ არის გაკეთებული, მაგრამ რაც ნახე, საოცარი, აი ესეთი რაც როგორ უნდა გააკეთოს CGI-ში. აა, გადაიქცევა კოლოსალ ტიტანად, ხო? ეგეთ რა ქურფია უბრალოდ, ერენი. აქ არის არმინის და ერენის ძალთ ვარც თავა. ზოგისთვის შეიძლება სასიცილო, მაგრამ აი მე რო აკვირდები, აი ძალიან საშიში. ხერხემა დააკვირდა. ერენი რა ქვიფია. თმები ძალიან ხელს უწყობს რაღაც. ნახეთ, აი რა მაგრა არ გაკეთებული. არ მორწმუნე. სასაული, აი უბრალოდ ანიმე არის ხო, მაგრამ აი რო წარმოიდგინოთ რეალურ ცხოვრებაში, რომ აი მილიონობით კოლოსალ ტიტანი თქვენს კიდე მომართება რა. სრული кошмарია ხო. ეს მომენტი არ მოს. აა, ერენი დაიყურებს თუ რაღაცა და სხვები ტიტანებად გადაიქცევენ. ესე რომ გამოიყურებდნენ წარმოიდგენ ტიტანები. ფალკოს ტრანსფორმაციით მიდიან ახლა ერენთან, რომ ხდებით.
პირს ესრიან, რომ ეს ნაწილი აუფეთქდეს და შევიდნენ. ეს ის ხე არის ხო თორცდები. The path ხო აი ეს ხე. პირდაპირ ეს რომ მოაგდე გარისასაც. აი არ ვიცი, აი high quality ანიმაცია იყო, აი მართლა ძალიან მაღალი ხარისხი. Sorry ვიდეო მქონდა თქვენთვის დღევანდელ დღეს ორივე აი 10-დან 10 ორივე ძალიან მაგარი იყო და არ მოველოდი ეს სხვათაშორის ესეთი კარგი თუ იქნებოდა პირველი ვიდეო, მეორე ისაც ვიცოდი, მაგრამ მაინც. თუ გეთრომ ნახთ უფრო მეტი ესეთი რეაქციები არსე, ავსობთ გამოიწერეთ არხი გააქტიურეთ ზარი და შემდეგ ადით ვიდეოდან. მადლობა დიდი. დაახლოთ ინსტაგრამზე თქვენ ინტერესს მეტი კონტენტი ჩემზე, ასევე ჩამიგდეთ ესეთი სახის ვიდეოები, თუ გეთრომ გავაკეთო რეაქცია თქვენს ვიდეოებზე. ასევე მყავს Discord-ის ჯგუფი, სადაც შეგიძლიათ გაწევრიანდეთ. გეიმსენსის ვებ წარმატებებს და